სახალხო დამცველმა ექსპერტთა ჯგუფი შექმნა და თქვეს ის, რასაც ნაციონალური მოძრაობა ითხოვს. მთავარი რეკომენდაცია მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანას უკავშირდება. ექსპერტთა ჯგუფის წევრები ჯანმრთელობის მდგომარეობას კრიტიკულად აფასებენ და უახლოეს მომავალში გართულებებს პროგნოზირებენ. თემას უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები განცხადებებს მაკა აბულაძე გაგვაცნობს. ნათია, სახალხო დამცველმა მის მიერ შექმნილი ექსპერტთა და სპეციალისტთა გუნდის დასკვნა გუშინ გვიაღამით გაასაჯაროა. ამას წინ უძღოდა სწორედ ამ ჯგუფის მიერ ჯავრდებული და ბრალდებული მიხეილ სააკაშვილის გლდანის ნომერ 18 სამკურნალო დაწესებულებაში მონახულება და თითქმის 5 საათიანი მსჯელობის შემდეგ ამ კონსილიუმის დასკვნის მთავარი სათქმელი ასეთი იყო, რომ რეკომენდებულია დაუყოვნებლივ მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა პოლიპლოფირურ ჰოსპიტალში, კერძოდ კი ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, რასაც ვერ აკმაყოფილებს გლდანის ნომერ 18 დაწესებულება. ამ მიმართულებით ექიმების ამ ჯგუფმა კონკრეტული დეტალები და საკითხები გამოყვეს, რატომაც ფიქრობენ ისინი, რომ ყოფილი პრეზიდენტი უნდა იქნას გადაყვანილი სამოქალაქო კლინიკაში. ბუნებრივია, ამ დასკვნის ირგვლივ გაკეთდა პოლიტიკური შეფასებები. საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ ორი ძალა, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ერთმანეთს ეჯიბრება და უმტკიცებს, ვინ უფრო ძლიერია, და საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილის აზრით, აქამდე რომ მომხდარიყო ყოფილი პრეზიდენტის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანა, სპეკულაციები დასრულებული იქნებოდა. რაც შეეხება მმართველ პარტიას, სახელისუფლებო გუნდის მთავარი გზავნილი ასეთი იყო და დღეს დავინტერესდით ყოფილი იუსტიციის ყოფილი მინისტრის მოსაზრებითაც, რომ რაც უფრო მალე დასრულდება პოლიტიკოსების მხრიდან სამედიცინო დეტალებზე საუბარი, მით უფრო კარგად იქნება დაცული პატიმრის უფლებები. გზავნილი ქართული ოცნებიდან ასეთი იყო, რომ პენიტენციურმა დაწესებულებამ ყველაზე კარგად იცის, რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და ყველაზე კარგად დაიცავს ის საკუთარი პატიმრის უფლებებს. ასევე მოუსმინეთ ისიც, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია მედიკოსები, მათ შორის ციხის ექიმები, კონსილიუმში შემავალი ექიმები ჩამოყალიბდნენ ერთ კონკრეტულ აზრზე და ეს აზრი უკვე გააცნო საზოგადოებას, თუ მართლა როგორ რა დგას დღის წესრიგში, ვინ რატომ ფიქრობს, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა გადაიყვანონ სამოქალაქო კლინიკაში და ვის რა არგუმენტები აქვს ამისთვის. რაც უფრო მალე ოპოზიცია იქნება, ეს თუ ჩემნაირი პოლიტიკოსები შევწყვეტთ საუბარ სამედიცინო თემებზე, მით უფრო კარგად იქნება დაცული ამა თუ იმ პატიმრის ინტერესი. ვინაიდან ჯანმრთელობა არის სამედიცინო საკითხი და არა პოლიტიკური, თავარია, რომ თავად ექიმები, თუ კი სხვადასხვა ჯგუფებს შორის განსხვავებული აზრები არსებობს, ერთ კონკრეტულ აზრზე ჩამოყალიბდნენ. არასოდეს პენიტენციურ სამსახურში არ ყოფილა იმის პრობლემა და დარწმუნებული ვარ, არც ამ შემთხვევაში იქნება, რომ მედიკოსების აზრი ყოფილიყო გათვალისწინებული. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მთელს მეთვრამეტე დაწესებულებას გამოუცხადებ დიდ მხარდაჭერას. მე ვამბობ, რომ რახან პასუხისმგებლობა აქვს ერთ უცხებას, ის ყველაზე მეტად დაინტერესებულია, რომ ამ პასუხისმგებლობას გაუმკლავდეს. ამას ვამბობ და სახალხო დამცველმა არავითარი პასუხისმგებლობა არ აქვს ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რომ წარმოადგინოს შეფასება და მონაწილეობა მიიღოს ამ პროცესში რაღაც თავისი კუთხით და თავისი მოსაზრებებით. არ ვიცი, ექიმების მიერ შექმნილი კონსილიუმის დასკვნა სუბიექტური არის თუ არა, თუმცა იქ შემავალ ადამიანების სტატუსები რომ წამაკითხეს, მივხვდი, რომ მათ შეიძლება სუბიექტური დამოკიდებულება ქონდეს, თუმცა ეს აპრიორი არ ნიშნავს იმას, რომ არასწორი დასკვნა. ეს გაჯიუტება საერთოდ არ მესმის ადამიანი ხანი, რაც საცხედოდ ქართული ოცნებისგან. თავიდანვე რომ მათ გადაედგათ ნორმალურად ნაბიჯები ამ მიმართულებით, გადაიყვანეთ სამოქალაქო კლინიკაში, არც ამ ხელა მხელვარება იქნებოდა, არც ათიმოში მშილებ დეპუტატი იქნებოდა პარლამენტში და შევძლებდით რეალურად სხვა დღის წესრიგზე გადასვლას. მაგრამ სამწუხაროდ გვაქვს შემთხვევა, როდესაც ორივე მხარე ერთმანეთს უმტკიცებს, ვინ უფრო ძლიერია.
სახალხო დამცველის და მის მიერ შექმნილი კონსილიუმის მიერ გამოქვეყნებული ამ დასკვნის ირგვლივ ასევე ისმის სხვადასხვა შეფასებები, მათ შორის მმართველი პარტიის მხრიდან იყო მინიშნებები იმასთან დაკავშირებითაც, რომ ამ კონსილიუმში შემავალი ადამიანების პოლიტიკური სიმპათიები ნაციონალური მოძრაობის და მისი ლიდერის მიმართ არსებობს და შესაძლებელია სწორედ ამან განაპირობა ამ დასკვნის ასეთი გზავნილები. როგორ განვითარდება დასკვნის ირგვლივ უკვე მთელი დღის განმავლობაში მოვლენები, ეს ოდნავ მოგვიანებით გახდება ცნობილი. პირდაპირ ეთერში მაკა აბულაძე საუბრობდა.